Şoatam şi dobisa sakmis kursi brundeba pirdapir etershi dghis mtavar biznes da ekonomikur siakhlebs me jurnalisti Elene Gogberashvili gagatsdabt. Sakartveloshi mokmedi pirveli neobankis Payisi sakartvelos bazridan gadis da saertashorizo bazarze inatsvlebs. Tbilisi jgupi saertashorizo ekspansias adzlierebs akhali biznebidan da shors mmevali gegvebidan gamomdinare Payisi romelits sakartveloshi pirveli tsifruli neobankia sakartvelos bazars tovebs da mtels resurs saertashorizo ganvitarebisken mimartavs natkvamia Payisis mier gavrtselebul ganzkhadebashi. Aghsanishnia rom Tbilisi jgupma pirveli sruliat tsifruli banki 2018 tsels gaushva საქართველოში Payisi-დან მიღებული გამოცდილების საფუძველზე Tbilisi ჯგუფი შევიდა და გაფართოვდა უზბეკეთის ბაზარზე. მათი თქმით, მომდევნო წლებში Payisi საერთაშორისო ნეობანკი სხვა ქვეყნებშიც იქნება Tbilisi ჯგუფის გაფართოვების მნიშვნელოვან პლატფორმად. გამომდინარე იქიდან, რომ Payisi საქართველოს ბაზრიდან საერთაშორისო ბაზარზე ინაცვლებს მომხმარებლები Payisi აპლიკაციით სარგებლობას ვეღარ შეძლებენ, თუმცა შეუფერხებლად განაგრძობენ Tbilisi-ში იმ სერვისებით და პროდუქტებით სარგებლობას, რომლებსაც მანამდე Payisi-ში იყენებდნენ. Საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორის შეფასებით, ქვეყანაში ეკონომიკური ზრდის დადებითი ტენდენციის შენარჩუნებისთვის მნიშვნელოვანია ინვესტიციების წახალისება მოხდეს. ამის შესახებ არჩილ გაჩეჩილაძემ საქმიან დილაში სტუმრობისას განაცხადა. მისი თქმით, მიგრანტების ტალღა გადავლილია და ახლა ეკონომიკის ზრდის შესანარჩუნებლად აუცილებელია როგორც სახელმწიფო, ისე კერძო ინვესტიციები. Inflația dres are stabil doneze, rad sa șoleva, ramat sa șoleva mica, romul banc sunt daiți, ia refinanțele bizgane cu ati. Rasit mi-o să am obit, zalin cardie, spodam sa scobu sus, larșiac, se schin, curăg bane cu ati, mi-o arteva și esrat cu unda, și era o tile cardie, esmet activ, roba si tu esmet în client economică și, tunța, arat ca nu ți-o vede riscă, iar se uzga, se potrivit, scritel zgoașii, vine aida câteva transporturi, o să ne coșevit, probleme vine aida naris, Argamul este un tel european, am un gamul este un inflație stalga. În aidan, în ismagiul atro, sunt pazar, am solit, dan, cineti, dan, cheme, cetele zgus gaulit, mi vidin în Europa și, da, ce în tanat, acioris, uceut, aplicis garșemo, Swiss dart, arăt, arăt, tuiria, arăt, met, dros, mui, hostes, operi, targuneva, promal, pasiv. Tu inflația de dicneva, mașina gaia pe ba, vericneva, inaidan inflația se mișe barseleva, magram tu inflația se înăciună, dar o doneze mașina care o pregaia pe ba, se va odori. Tbilisi ნარჩენების გადამუშავების პროექტის განსახორციელებლად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და მწვანე კლიმატის ფონდი 26 მილიონი ევროს გრძელვადიან ფინანსურ რესურს გამოყოფენ. თანხა რამდენიმე მიმართულებით დაიხარჯება და მათ შორის დედაქალაქში ნარჩენების გადამამუშავებელი პირველი ქარხნის მშენებლობისთვის. პროექტს მუნიციპალიტეტი თბილისის ჯგუფის მეშვეობით განახორციელებს. Ხელი მოეწერა ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტისთვის თბილისის მუნიციპალიტეტში, ეს არის ნარჩენების გადამუშავების პროექტი, ანიშნული პროექტი განხორციელდება თბილისის მუნიციპალიტეტში, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ნარჩენების მართვის პროგრამას ქალაქში. პროექტი ზოგადად მიეხმარება ნარჩენების კუთხით არსებულ პრობლემას. ამ პროექტით დაგეგმილი გვაქვს ნარჩენების გადამუშავების საწარმოს მშენებლობა. პირველი რაც გაკეთდება, ეს არის გადამტვირთი სადგურის მოწყობა, ფაქტურად ახლის მშენებლობა, ნაგავსახლელზე არსებული მდგომარეობის მოწესრიგება, მთლიანად მოგვარდება აღნიშნული პრობლემა, რომელიც დღეს პირველ რიგში აწუხებს მოსახლეობას და ქალაქისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ლილოს ნაგავსახრელი, რომელიც მოწესრიგებული იქნება აღნიშნული დაფინანსებით. Რა გამოწვევების წინაშე დგას დედაქალაქი ნარჩენების შეგროვების და გადამუშავების კუთხით და რა ინვესტიციაა საჭირო პრობლემის სრულად მოსაგვარებლად? თემაზე საუბარს თბილისის ჯგუფის დირექტორთან დავით ფაჩულიასთან გავაგრძელებთ. მოგესალმებით, ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევების, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო დავით, საკმაოდ მნიშვნელოვან პროექტზე საუბრობთ, სოლიდური ინვესტიციაა საჭირო, რომ დედაქალაქში ის რაზეც იყო საუბარი წლების წინ, როგორც იქნა, რომ შესრულდეს
და ჩვენ მქონდეს დედაქალაქში ნარჩინების გადამამუშავებელი ქარხანა. Თუ არის უკვე ცნობილი, სად განხორციელდება ეს პროექტი, რა მასშტაბის პროექტზე საუბრობთ საბოლოო ჯამში და ასევე ვადები ძალიან მნიშვნელოვანია, რა ვადებში უნდა აშენდეს ქარხანა თბილისში? კი ბატონო, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, როგორც ძანეთ, დედაქალაქი ამას და ქვეყანა ბევრი წელია ელოდება და ანუ სხვადასხვა მიზეზის გამო პერიოდულად გადაიდო, შემდგომ კოვიდი იყო და ნუ დღეს ყველაზე არა ასე ახლოს პროექტის განხორციელებასთან ნამდვილად არ ყოფილა დედაქალაქი და როგორც ძანეთ ეს იქნება პირველი საწარმო, როგორც დედაქალაქისთვის ისე ქვეყნის მასშტაბით და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც დედაქალაქისთვის ისე გარემოს მიმართულებით, ეკოლოგიის მიმართულებით, ისე მის გარშემო ასე ვთქვათ მოსახლეობისთვის, რომელიც ლილოს პოლიგონზე ცხოვრობს და ბევრი პრობლემა აწუხებს. სად განთავსდება ბძანეთ და განთავსდება ლილოს ნაგავსაყრელ პოლიგონზე, სადაც დღეს ნარჩენი თავსდება, იქ მოეწყობა აღნიშნული საწარმო და ნუ მან იქ იქნება განთავსებული. რაც შეეხება ვადებს, ვადებზე საუბარი ამ წუთას კონკრეტულად ცოტა რთულია, თუმცა გუშინ მოეწერა სასახსრო ხელშეკრულებას ხელი, აქამდე ჩვენ სამსახურმა IBRD-ის კონსულტანტებთან ერთად დაახლოებით წელი-წელიწადნახევარი იმუშავეს და უკვე გუშინ ესე ვთქვათ ხორცი შეესხა, მოეწერა სასახსრო ხელშეკრულებას ხელი და ამის შემდგომ უკვე IBRD-ის წესების მიხედვით გამოცხადდება ტენდერი კონსულტანტზე, რომელიც უკვე სატენდერო პირობებს მოამზადებს და ჩვენ ფიქრობთ, რომ და ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ამ მომავალი წლის დასაწყისში ამ დროს უკვე მშენებლობა დაიწყოს აღნიშნული პროექტის და უკვე 25 წლის ბოლოსთვის დასრულებული იყოს უკვე და შევიდეს ექსპლუატაციაში. კი ბატონო, რა ტიპის ვალდებულებას იღებს ამ თავის მხრივ სახელმწიფო, იგივე დონორები მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ასევე საინტერესოა საკმარისია თუ არა ეს თანხა, რომ ეს პროექტი მივიდეს ბოლომდე და ასევე რა მასშტაბის პროექტზე საუბრობთ ბატონო დავით, ან რა მოცულობის ნარჩენი უნდა გადაამუშაოს ამ ქარხანამ და ზოგადად ეს რამდენად წინგადადგმული ნაბიჯია მათ შორის ქალაქისთვის, რომ რაღაცა ნარჩენების შეგროვება და ასე ვთქვათ მის შემდგომი გადამუშავება? ნამდვილად ძალიან მასშტაბური პროექტია, როგორც ძანეთ თქვენ და მეც დავაბაზუსტებ კიდევ ერთხელ, რომ ეს პროექტი რამდენიმე წლის წინ უნდა განხორციელებულიყო, უბრალოდ უნდა დაწყებულიყო, ამის ვალდებულებაც გვაქვს. ეს პირდაპირ ესე ვთქვათ ეკოლოგიის მიმართულებით არის ძალიან ესე ვთქვათ მწვანე პროექტია და აუცილებელიც არის დედაქალაქისთვის და ეს არ იქნება დამწუნებული პირველი, უბრალოდ დედაქალაქი ყველას დიდი ნარჩენს წარმოქმნის და პირველი კეთდება დედაქალაქში, დარწმუნებული ყველა მუნიციპალიტეტში ნელ-ნელა გაკეთდება და ამის ეს ვალდებულება არის, ეს აუცილებლობა არის, იგი ასოცირების ხელშეკრულების თუ სხვადასხვა ვალდებულების შემთხვევაში აუცილებლად უნდა გაკეთდეს. ნარჩენი მოცულობით რომ წარმოიდგინოთ დედაქალაქში დაახლოებით ჯამურად დაახლოებით არის 9 მილიონი ტონა წლიურზე ვსაუბრობ და აქედან დაახლოებით 35% არის ის ნარჩენი, რომელიც შეიძლება მეორადად გამოვიყენოთ, რა რეციკლირებად ნარჩენს რო ვეძახით. ეს არის შუშა, პლასტიკი, მუყაო, ასე ვთქვათ პოლიეთილენი და სხვა. შესაბამისად სამიზნე მაჩვენებელიც არის ზუსტად ეს ამ ეტაპზე, რომ ზუსტად ის ნარჩენი, რომელიც არის მეორადი, იყოს ამოღებული და არ იყოს დანარხული, დამარხული, განადგურებული. როდესაც მოხდება არსებული საწარმოს უკვე შენებობა და გამართვა, ეს არის ესე ვთქვათ MRF-ი და MBT-ი შემოკლებული, რომელიც ნიშნავს მასალების აღდგენი ობიექტი და მექანიკურ-ბიოლოგიური დამუშავების საწარმო. ეს რას ნიშნავს? ერთი მხრივ, რომ დედაქალაქში დაიწყება ნარჩენების სეპარირება. ანუ ეს ნიშნავს თუ არა, რომ თავად მოქალაქეები იქნებიან ვალდებული, რომ სეპარირებული ნარჩენები? რა თქმა უნდა, ვალდებულები პირველ რიგში ჯერ მორალის მიმართულებით უნდა ვიყოთ და იქნებიან, იმიტომ რომ ამას ჭირდება ძალიან დიდი ცნობიერების ამაღლება. ჩვენ როდესაც მზად გვექნება აღნიშნული საწარმო ლილოს პოლიგონზე, როგორც გითხარით, დედაქალაქში და ქვეყანაში დაიწყება PR კამპანიები ცნობიერების ამაღლების მიზნით და ასე შემდეგ, რომ მოქალაქეებს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ რამდენად მავნებელია ერთად განთავსებული ნარჩენი კონტეინერში და რომ გავაკეთოთ მინიმალური სეპარაცია. ჩვენ IBRD-ის დახმარებით სტრატეგია საერთაშორისო კონსულტანტების მიერ სტრატეგია იქნა შემუშავებული ნარჩენების მართვის, რომელიც 10 წლიანი გეგმაა და ზუსტად იქ არის ერთ-ერთი შემავალი ფაქტორი, ზუსტად ეს სეპარაცია. სეპარაცია რას მოიცავს? ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილებები აქვს ევროპული და ამერიკული თუ სხვა ქვეყნების და ფრაქციები ძალიან დეტალურ სეპარაციას აკეთებენ და საქართველოსთვის შერჩეული იქნა ორ კონტეინერიანი სეპარაციის
sistema mimartuleba, romelis nishnas ras, erti sueli narcheni stu sikneba, ori identori konteineri gantavsteba deta khalakshi, ratka unda gansqvebeli, an damsa stikeri ekneba, an peri ekneba gansqvebuli, tuntsa erchi moxteba sueli narcheni da meoreshi moxteba qvela mshrali narcheni, eset retsiklirebadi narcheni, romelisats tkhovnats ikneba valdebuleba pirveli rikshi moraluri ro ojakhidan ikneba tu biznesebidan, kholod es ori ganatsalkeon, ara tsalke shusha, ara tsalke plastiki, ara tsalke tvad muqao tunuki da ase shemdeg ar arkina qvela sueli da mshrali narcheni da es mshrali narcheni romelis es konteineri ratkma unda ukve ava ai am poligonze da ai am sortirebis khazivit ro tsarmoidginot sheva protsesshi da qvela fraktsia specialuri teknikis mimartulebit ikneba dakharitskhebuli shusha tsalke plastiki tsalke muqao tsalke dapresili gamzadebuli ukve shemdgomi realizatsiis misdvis amaze moxteba shemdgom shepaseba da realizatsia da ukve konkretuli biznesebi vints ari daintereseguli shushit plastikit tu svodasva am fraktsiit moxteba mat amat shezena meoradat gamoqenebt es arbir dabar tsirkularuri ekonomika da რომელზეც კიდევ ერთხელ ეს 35% არის მთლიანად მოცულობის ეს ნარჩენი, თუმცა 35%-ის მიღწევა სჭირდება წლები ეს და მათ შორის ბატონ დავით ჩვენ ვიცით რომ გარკვეული ტექნიკური რეგლამენტები მიღებულია ნარჩენების კუთხით დარჩენილი ასევე ყველაზე მსხვილი რომ არის შესაფუთი ნარჩენების მართვის რეგლამენტის დამტკიცება და ალბათ ეს ყველაფერი კომპლექსურად უნდა განხორციელდეს რადგან ეს მიზნები იყოს მიღწევადი ხო ანუ ამ ნაწილში გვეტყვით თუ არა რაიმე სიახლე არის თუ არა იგივე ამ რეგლამენტის დამტკიცება იგივე მოსახლეობის დავალდებულება რომ თავად განცალკევოს ხო ეს სველი და მყარი ნარჩენი როდიდან იგეგმება კონკრეტულად ამ ტიპის ვალდებულებების გაჩენა კეთილ რეგლამენტს რაც შეეხება ხუთი რეგლამენტი მიღებულია როგორც იცით მათ შორის არის ესე თქვა სახეფათო ნარჩენები და მეექვსე რომელიც არის ზუსტად შესაფუთი ნარჩენების ჩვენთვისაც არის მნიშვნელოვანი ჩვენ ჩართულები ვართ მოლაპარაკების დონეზე ჩვენ ჩვენი პოზიციები გვაქვს და როგორც ვიცი მიიწევს წინ მაგრამ ამ წუთას რა ეტაპზეა და თქვა ბოლო სამუშაო დოკუმენტი არის თუ არა შედგენილი არ ვიცი არ მაქვს ამის ინფორმაცია საბოლოო თუმცა ძალიან ასე თქვა დეტალურად ჩართული ჩვენ მუშა პროცესში და ვფიქრობ როდესაც საწარმო ასე თქვა ეს აღდგენითი მასალების აღდგენითი ობიექტი მზად იქნება ზუსტად ეს იქნება რომ ის მათ ეს ეგვევე ორგანიზაციები რომლებმაც უნდა ასე ვთქვათ გამოიღონ ეს მეორადი ნარჩენი პირდაპირ მუნიციპალიტეტი იქნება ამის შემგროვებელი და ამ შეგროვების და დახარისხების ყველაზე ესე ვთქვათ ხელსაწყოარი ხელზე ესე ვთქვათ მარტივი ხელ და საჭირო სისტემა არის ეს მასალების აღდგენის ობიექტი იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში წარმოუდგენელია დედაქალაქში შეაგროვო ამ რესურსით ვთქვათ პლასტიკი ცალკე შუშა ცალკე მე თბილისის საშუალებით თქვა საპილოტე უფრო შეიძლება დავარქვათ ვიდრე რაღაცა რეალურ ციფრებზე გავიდეთ ვაკეთებთ ჩვენ ამის შეგროვებას სეპარირებულად შემდგომი რეალიზაციის მიზნით ეს არის თქვა ცალკე ურნებს ვუდგავთ შეიძლება რესტორანს თქვა სკვერებიდან ამოგვაქვს პლასტიკი და ასე შემდეგ მაგრამ ეს ხდება თქვა მანუალურად ხელით და ასე თქვა ძალიან ცირე რაოდენობით უფრო ცნობიერების ამაღლების სახელი შეიძლება დაერქვას და ჩვენთვის საოპერაციო მიმართულებით უფრო შეიძლება საპილოტო დაერქვას რომ ის შეგვიძლია ბატონ დავით აი ბიზნესის შემთხვევაში გასაგებია შეიძლება უფრო მარტივი იყოს ხო ასე თქვა ამ ნარჩენების განცალკევება და შეგროვება მაგრამ აი მოქალაქეებისთვის როგორ აპირებთ ასე თქვა გარკვეული სტიმულების გაჩენა ხომ არ იგმება წამახალისებელი თქვა მექანიზმი რომ თავად მოქალაქე იყოს დაინტერესებული რომ მან ეს ნარჩენი განცალკევოს იცი რა არის ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება მუშაობა და ამას კამპანია ჭირდება და რა თქმა უნდა ცნობიერების ამაღლებასში ამას გულისხმობთ რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი მიღებული ასე თქვა გამოცდილება უცხოეთის მხრიდან არის სპეციალური ბანკანები სადაც პლასტიკს რო ჩააგდებ თუ შუშის ბოთს ჩააგდებ შესაბამისი ბენეფიტი აქვს ან თანხაგი ბრუნდება ან ფასდაკლების ბარათები მოკლედ ძალიან ეს მუშაობს კი ამითი როგორც მოქალაქეები ისე იწყებს ხალხის შეგროვებას ამას რაღაცნაირად ბიზნესად აქცევს და დედაქალაქის მასშტაბით და ხდება ამის წონით ჩაბარება და მოკლედ კომპლექსური მიდგომა ჭირდება სანქციაზე ალბათ საუბარი ძალიან რთული იქნება იმიტომ რომ პირველ რიგში ცნობიერების ამაღლებაზე და იმ ასე ვთქვათ პრობლემის მიტანაზე უფრო იქნებით ორიენტირებული რომ გარემოს მიმართულებით რამდენად მნიშვნელოვანი ამის სეპარირება იმიტომ რომ ჯამში ეს როგორც გარემოს მიმართულებით ისე ვთქვათ პოლიგონის სიცოცხლის უნარიანობას გაზდის დაახლოებით
30% შეიძლება შეამცირდეს მისი რესურსი და ნარჩენი რომ წარმოიდგინოთ არის მეორადი ის ისევ ჩაბრუნდება ეკონომიკაში და რაც რჩება სველი ნარჩენი ის ხდება მისი ხდება მექანიკური ბიოლოგიური დამუშავება და ხდება ესე თქვა უნებელი გარემოსთვის და ჩაოლებრივ თქვა გამოყენებადი ასეთ გრუნტის მსგავსი რაღაცა მას არ რჩება და რომელიც უსაფრთხო არის და ბუნებასაც არავნებს მოქალაქეებიც გარშემო ვიცხოვრობს არის მოქალაქეები ჩვენი თქვა მოსახლეობა რომელიც წუხდება სხვადასხვა თქვა სუნით და ასე შემდეგ ეს ყველაფერი აღმოფხრული იქნება ამ შემთხვევაში და მოქალაქეებსთან მაქსიმალურად მივიტანთ სრულ ინფორმაციას ამას კამპანიებიც ექნება და რა თქმა უნდა ის ბენეფიტები რომელიც აპარატებიდან იქნება თუ სხვადასხვა შეგროვებიდან იქნება ამოღებული იგივე ემგორე ორგანიზაციების ჩართულობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო, ლილოს ტერიტორიაზე ასევე ჩვენ ვიცით რომ გაზშემკრების პროექტიც უნდა განხორციელდეს, აქაც ჩვენ დონორები გვეხმარებია. ხომ რა ეტაპზეა ეს პროექტი და ყველა ის პროექტი რომელიც ამ ნარჩენების მართვის მიმართულებით ხორციელდება ქალაქში, რამდენ კომპლექსურად უნდა განხორციელდეს რომ რეალურად შედეგი მივიღოთ ჩვენ. აი ამ პროექტის მიმდინარეობაზე რას გეტყვით? კი, გეტყვით, ნამდვილად ამ პროექტზეც მუშაობთ. ზოგადად კიდევ ერთხელ ხალხს გაუსმავ რომ რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების განსახორციელებლად უდგას დედაქალაქს გვერდში და რამდენიმე პროექტი განხორციელდა, ეს იყო სპეცტექნიკის მოწოდება, ერთი ეტაპი, მეორე ეტაპი მიმდინარეობს და აპრილის ბოლომდე უნდა მოგვაწოდონ. ასევე უკვე დავაკონტრაქტეთ და დაახლოებით წლის ბოლომდე გადამტვირთი სადგური, ეს არის ბელიაშვილზე ჩვენი ნარჩენების გადამტვირთი სადგურის მოდერნიზება და გაახლება უნდა მოხდეს საოპერაციო მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე პოლიგონზე ხდება IBRD-ის ხელშეწყობით ნაჟური წყლების ფილტრატის დაყენება, რომელიც გამოედინება და სუნიცა და თქვა გარემოსაც აბინძურებს, მეტნაკლებად ვცდილობთ რომ არ დავაბინძუროთ, მაგრამ ჭირდება ფილტრატი, რომელსაც უახლოეს პერიოდში უკვე სამშენებლო ტენდერს გამოვაცხადებთ და რჩება კიდე ორი ეს მასალების აღდგენის ობიექტი, სადაც IBRD გვეხმარება და გაზშემკრები ბრძანეთ. გაზშემკრებზეც როგორც წინა პროექტზე ძალიან ერთი წელი, ალბათ წელიწადნახევარია მუშაობთ და ვფიქრობთ უკვე სასესხო ხელშეკრულებისთვის მზად ვიქნებით, ალბათ 2-3 თვეში. 2-3 თვეში მზად ვიქნებით და დანარჩენი იგივე პროცესია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სრულად ყველაფერს ვაკეთებთ, რომ 2025 წლის ბოლოსთვის, 24 და 25-ში ყველა ეს ხუთივე პროექტი, რაზეც ვისაუბრეთ, უკვე დამთავრებული იყოს და ექსპლუატაციაში გავიდეს. შესაბამისად, არც ბუნებრივი ეს აირი, რომელიც არის, თქვათ, ამოდის მეორადი, თქვათ, აღარ იქნება და ამას იკეთეში გამოვიყენებთ, ელექტრონიკაში გადავრთავთ ან სხვა მიმართულებას მიცეთ, უკვე დაგაკეთებთ. კი ბატონო, მე წარმატებებს გისურვებთ აი ამ პროექტების განხორციელების პროცესში. მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დავით ფაჩოლია თბილისის ჯგუფის დირექტორი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს სხვა თემით განვაგრძობთ ეთერს. დღეს ფინანსთა მინისტრი პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში იმყოფება. მან კანონმდებლობს ფინანსთა სამინისტროს 2023 წლის სამთავრობო პროგრამის შესრულების ანგარიში წარუდგინა. მინისტრმა უპასუხა დეპუტატების კითხვებსაც. ჩემი კოლეგა გიგა ბენია იმყოფება პარლამენტში და ის ჩაგორთვება ახლა პირდაპირ ეთერში. გიგა, რა კითხვები ჰქონდათ დეპუტატებს მინისტრთან და ასევე საინტერესოა რა იყო ლაშა ხუციშვილის მთავარი აქცენტები? გისმენთ. ელენე, ლაშა ხუციშვილის გამოსვლა მინისტრის საათის ფორმატში 35 წუთს გაგრძელდა. მან ისაუბრა სხვადასხვა მაკროეკონომიკურ მაჩვენებელზე, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ დეპუტატების დიდი ნაწილი, როგორც ოპოზიციიდან, ასევე ქართული ოცნებიდან, ამ მოხსენებას ფაქტობრივად არ უსმენდა. ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ეკონომიკური მაჩვენებლით, ინფლაციასთან ბრძოლით და სხვა პარამეტრებით საქართველო არის მოწინავე ადგილზე და ქვეყანამ შეძლო პანდემიის შემდეგ არსებული კრიზისის დამარცხება. ფინანსთა მინისტრმა ისაუბრა სხვადასხვა გეგმაზე 2024 წელს განსახორციელებელზე და ასევე იმ ღონისძებებზე, რომლებიც შესრულდა 2023 წელს. მინისტრმა ასევე ისაუბრა ეკონომიკურ არალეგალურად ვაჭრობაზე. მან ამ მიმართულებით ყურადღება გაამახვილა თამბაქოს კონტრაბანდული თამბაქოს შემოტანაზე ქვეყანაში და აღნიშნა, რომ 655.868 კოლოფი უაქციზო თამბაქო გამოავლინა. ფინანსთა სამინისტრომ ასევე მან სათამაშო ბიზნესეც გაამახვილა ყურადღება ლაშა ხუციშვილის განცხადებით. 890 მილიონი ლარი შევიდა ბიუჯეტში ამ ბიზნესიდან და მიმდინარე წელს სამინისტრო დამატებით 400 მილიონი ლარის მობილიზებას გეგმავს. კითხვები დღეს შეეხებოდა ძირითადად ფასებს ქვეყანაში, ასევე პენსიებს და საპენსიო საპროცენტო განაკვეთების შემცირებას, ამავე დროს კონტრაბანდასთან მიმართებით რასაკეთებს ფინანსთა სამინისტრო და ასევე სანქციებს. შეგვიძლია მოვისმინოთ დეპუტატების კითხვები.
ra raodienobis contrabanduli sigareti shemodis sakartveloshi. Tuki tven 3 milionisas, ase vtkat milionis chamuartvit gasul tsels. Meore kitkva. Sashineli mdgomareoba fizikuri pidis konebis gadasakhartan dakavshirebit. Bombze zis, tu sheidleba ase vtkvas mteli mosakhleoba. 2004 წელს მიღებული კანონის შემდეგ შემოსავლები გაიზარდა 10 ჯერ. 3 წელიწადია გეუბნებით რომ შემოიტანთ ცულებებს კონების გადასახადში. ფიზიკური პირის კონების გადასახადის ასე თქვა შეცვლა არის სასწრაფო და გარდაუვალი. თქვენ თვლის თუ არა პრობლემას რომ საქართველოს ტერიტორია გამოიყენება სანქცირებული მანქანებით, როგორც რეალურად აკრძალულია და ამ სანქციების ამ ნაწილს მიერთებული ვართ. თქვათ და ხდება რუსეთში ის მანქანები რომელიც საქართველოს თავრობის განკარგულებით აიკრძალა. Lașa Hutsishulma sancțiile tam imartebit ganat schadarom, arcerti șemtova arda fixirebula, rodesat cu ecana gamui, ene sancțiile bisa gwerdis avlit, maniseva ahnișna romata, șuida zemeti șemtova gamovni da gasul, salsa ima napirebisam hridan rom, lipsat surda, sakarsul gamui, ene binat, misame cu ecana da sancțiile bisa gwerdis avlis mimartulebit, tunca hat e decanoidis kitwase pasov stracheheba, pinasta ministra ganat schadarom, pizicuri pirisim hridan automobile bis. Gauana Kwernidan ar nișnav sancții, dar govasta am imartulebit raime sahis regulația tu sancția Eurocavșir, Dit Britanica tu Americii și Erte Buștateps ar da uce se viat raceheba, contrabanda stand brzola, spinasta ministris Ganshadebit, mașin rodesat acții zgada sahadiaris magali, ucanon vajrobis riskits șesaba misia, ministri Irzmunebarom, sa uzgaba oela pers aketeps, contrabandis șemțirebaze, tunsa man uradreba gama, la ocupire bul teritoriebze, rogor. Ertert riscat managnișna rom gagzeldeba ami martulebit mușaoba da energeba sva ahali tehnologie bita contrabandastan brzola ca șesaba misat gagzeldeba garda amisa rat man aseve roman goțiriziz kitua supasuha konebis gada sahatan mimartebit misit kmit canon proiectiv parlament mașem de zaret gineba rat hoela municipalitet tisa municipalitet tan șepasteba zegavlena am canon proiectiv Gai Marteba dialogii scoadas cu Harestan, da, la șahuțeșul Itanfte Barom, am imartulebit Gargoli reforma Sagiroa. Sadat Arsebops, acțizis Magali Ganakweti, Rodesat, Vezobel Kwechnepsi, acțizis Ganakweti, Aris, Gatslebit Dabali, da, sigaret spase, Gatslebit Dabali, eset Rost, Alian Magali Ariski. Ara legaluri vajrobis, sakartvelo, sagamojobis samsakhulis mier, idgmeba, teli rigi ghonizdziebebi, matchoris, ahali midgomebi, ahali tehnologiebi, imistvis, rom, es machvenebeli, shemtsirdes, da, miutiteps ara, garkvoutsilat, orjer gazdel kontrabandis machvenebelze, aramet, beurat gaunjobsebul administrirebaze. Konebis gadasakhatan mimartebashi, sharshamtkvit, rom, tsarmovadgendit konkretul situația de debepsta, țarmovat gândit concretul Hedwebs, raze unde dai cum nu-s momoali, konebis gada sahadis reforma, am etap concretulat, midis titeul municipalitetan mimartebaši, raze gaulena ikneba, da, ragan shoebebi ikneba, da, saida unda muhtes, amatu im nacilis kompensireba, agnishnul reforma rodesac ikneba, tsarmodgenili, esu na ikos gaulili, hvela municipalitetan, imtoro adgilobrivi gada sahadia, da, bunebrivi aru matkareše, am reformis ganhorcieleva, praktikulat sheudzlebelia, da, zoriți aricneba, sancție, iar acum dați se bulie, se tocă tu și eu, sacartolos, sacartolos, are sancție, bis, acum surule beli, da, am și mtrovași, impormit, da, imaș tabita surule, sancție, rapormit, da, ramaș tabita țariți, dat genul. Tut kveni piradi, se tocă tu, cum a copileba, are sisrom, e sancție, iar are iseti maștaburian, are impormit, dat genul, rapormit, da, kven surmiligat, ce se a zlebeli, rom, imar tot ce, mačori, ce s-a etașorit, o parte mi-o reps. 15 წუთიანი შესვენების შემდეგ პლენარული სხდომა რამდენიმე წამის წინ განახლდა. Ახლა პოლიტიკური განცხადებები მიმდინარეობს ფრაქციების წარმომადგენლები გამოვლენ სიტყვით, რომის შემდეგაც ლაშა ხუციშვილი დასკვნით სიტყვა სიტყვის. Მადლობა გიგა, ჩემი კოლეგა გიგა ბენია საუბრობდა პარლამენტიდან.
Sakmis kursi am droistvis dasrulebulia eterši 17 საათზე და 40 წუთზე ბრუნდებით დროებით.